ესეც ასე მეგობრებო, მოვედით თავისუფლების მეტროსთან. აქედან 1 კილომეტრში არის მაღაზია. იმენა კარდიო არა. ნახე როგორი რკინიგზა ძეს კი ნახე. ხო, 500 მეტრი გადაგვრჩა მეგობრებო. მედია ამ წინაზე სავინავი. 90 მეტრიც ხალხო, 90 მეტრიც. ეგ არის ხავართ მეორე სართულზე. 4. ლუკა ტეგინაშვილმა წერია, სადაც ლოგოსდებ. ორი არხი მაქვს რა. ესე იგი მეგობრებო, შემოვედით მოკლედ მაღაზიაში. და რა ვიცი, საიტზე კი ვნახე ყველაფერი, მაგრამ ალბათ უმჯობესი იქნებოდა, რომ ადგილზე მოვსულიყავი რა. და მოკლედ, ვინც არ იცით მეგობრებო, ბოლოს თქვი, რომ ვაპირებდი Samsung Galaxy S24-ის ყიდვას რა. და ეხლა შემომთავაზეს, რომ თუ ჯეირანს ვითამაშებოდი, მაშინ რაღაც საჩუქრებსაც დამატებდნენ და ვნახოთ აბა. აი ხალხო, ნახეთ. ძალიან კაია, დამტანიც მოყვება კაბელიც და ეს кейსიც მოვიგე. აი ხალხო, შეხედეთ პროსტა რა მაგარია, შეხედეთ და გაიხსნა, ნახე რა კაი ეკრანია. კაროჩე ძმებო, ეხა ვიღებ 4K 60 FPS-ით. სიგიჟეა უბრალოდ, ნახეთ რა კაი გამოსახულებაა რა. აი ზუსტად ეს მინდოდა მე. ხე. Let's go. ფუ, ძალიან დიდი განსხვავებაა ვაფშე იმენა. ნახე ანარეკლებს როგორ კარგად უმკავდება. აი ასე უფრო კარგად ჩანს. წნდებო. ეხა ვაკეთებთ thumbnails, შეხედეთ. აბა როგორია? იმენა იუთუბერული ისა რა, კაროჩე რა, თან ვლოგს იღებ და თან კიდე thumbnails აკეთებ. თან საკვებიც ხოძეა. ეხა კი დროა ჯაზ-ჯაზას შევხვდეთ. მოკლედ მეგობრებო, როგორც იქნა ვიპოვეთ ეს სად იყავით? სად იყავი და თავისუფლების მეტროზე. ნახე რა ფუნქცია აქვს. ვა. მაგარია. აბა დღეს რა ხდება? რატო მომიყვანე აქ? რატო უნდა ნახოთ მეორე ეტაპია დღეს რა, ანუ ფეხბურთელები რო ნახოთ. გუშინ ვაპირებდით, მაგრამ არ გაფეილდა. კიდევ ერთხელ უნდა განვაცხადო, არ მაინტერესებს. რას აპირებ შენ არ ხსევი? ჩემ ახსე, ხო, იცი, მაგ წინა ვიდეოზე კი არ ამ ვიდეოზე. ხო, მაგრამ ის შეიძლება ის კადრები შეიძლება არ ჩავსვა. არ ვარ ჩასვა? ანუ რა ვქვი, ანუ მალე დავდე ვიდეოსა, რომელიც გუშინ ჩემთან იყო წამოსული და აედითებდა 2-3 საათი ვაედითებდით ერთ მომენტზე. 2-3 საათი და წამოეხა გვეჩქარება, წავიდეთ ფეხბურთელების სანახავად. ეგ არის მეგობრებო, მოვედით სასტუმროსთან და მოკლედ გეგმა მარტივია რა. ხო. დავასახეთ უკვე მიზანი როგორ შევხვდეთ კვარას. ვეტყვი ტუალეტში შემოწი. ტუალეტიდან მერე კი არა და და ამ დროს მე მაიგნორებს. აღო დავაგვიანეთ უკვე გოლი გამოვინე. მიდი აბა. გამოდიან? ეხა ვიღებ 4K 60 FPS-ით. ბიჭებო, გამოვიდნენ ვინმე? ვინმე ფეხბურთელები გამოვიდნენ უკვე? იური ტავატაძე. როგორ? იური ტავატაძე. აა. და სანიო. აა, ეგენი გამოვსვა, ესე. მამარ და კვარაცხელია და ეგენი არა, ხო ჭე? აი ხარი? სადაც? არ ვიცი. იურგი ძებილები. ეს შევიდა ბიჭო. აუმარჯოს. გაუმარჯობა. აი, გამოდი, ზაზა არ მოდი. ამასობაში მე რო ვერაფერს ვერ ვაკეთებდი, ზაზამ ნახეთ რა გავიმბედა. ამ ბანძმა რატო გადაიღო და მე რა? არის არა. ზაზა, ჩვენ აქ ვართ, ჩვენ აქ. და ამ ტელეფონის კიდევ ერთი პლუსი არის მეგობრებო ის, რომ აქვს 2600 ნიტიანი ეკრანი და არის დინამიკ AMOLED ეკრანი ყველაზე ხარ და თუ ყურეთ პროსტა ამის კაი. 9800 ლარი ღირდა, ანუ 12 ეგეც მოგივა ჩემი. აუ თავი დროზე რა მეცი? 100 ლარი. ძალიან მაგარია მე რამდენი ხანი გაგიძრო? Can I take a picture? Respect, guys. Can we take a picture? ეგ საშკა საიტი. სახელებიც კი არ ვიცი. სახელებიც კი არ ვიცი. დაგვიკეთეს, იმენა დაგვიკეთეს. რატოს ფოტოები აქვს როგორო? წაიდი რომ ესე წამიწაკწავ. ირბინე შეეჭ. ირბინე, ირბი. ამოვედით მეგობრებო, დინამოსთან ახლოს ვართ უკვე. ეს არის ბოლო შანსი რა, უნდა შევხვდეთ. ვერ გახვალე შეგვიძლია. ხვალე ეგ თქვენ შეგიძლიათ. გაუმარჯოს ძმებო, გაუმარჯოს. აზრია რა აქვს. შეგიშებენ, მოდი შედი რა ფიტი ვარდინა. გადავხვდებით ჩემი კაი ჩაიშო სპიდიო. ეს მივასწება რა, იუთუბერი ნახე რა. ბიჭო, იუთუბერული არა ხართ რა, იმის ტიკტოკერი. Really? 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 Please, please, please. ფოტო, ფოტო. აღარ შეცვალ. ფოტო, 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 ფოტო. ურა! მამა! მამა! მამა, გეხვეწები რა ხო? ფოჩორო, ფოჩორო. ფოჩო, გეხვეწები. ფოჩორაშვილი, გეხვეწები, მოდი. Hello, bro. Hi guys. Spain, Spain. We respect Spain. ეხლა უნდა განახოთ ტუტორიალი როგორ გავიგდოთ ზაზა. არ გვინდა როგში ესე ვიცერთ თამაშებს. კიდევ დაიწყეთ ხო დამპლური თამაშები. დაუმატო გინდა? კაი, ფოთე ჩემი დედა შევი. აი, აპავედრა! ისად არის. ისა. ეხა ვარ სამსახურში არა და დღეს ძალიან მინდოდა რომ დამედითებინა, მაგრამ არა უშეს რა. გუშინ პატარა მონაკვეთი უკვე დავაედითე და ხვალე ვაპირებ რომ ზაზას გავარო რა, რაღაც კადრებს გადავიღებ და შემდეგ ერთიანად უკვე დავაედითებ სახლში რა. ეხა არის მეგობრებო დილის 9 საათი და მივდივარ სახლში. ცოტა გამოუძინებელი ვარ, მაგრამ მეგობრებო, შეხედეთ, ვადითე ვიდეოს. ეხლა არის 11 საათი და მოკლედ ეს სამისკენ ალბათ გავვლი ზაზას რა. მეგობრებო, მას აქ რაღაც ახალი ნიუსი და არ მეუყურებ. ბიჭო, სხვანაირად ვიდეოს გარს თუ ვიყავი რა. ურეკავთ შენი ბარე სერგი. ურეკავთ. თან ეს თამნილი იყო მაგ ვიდეოს და ნახე მე რა დაუწერე მაგ დროს. სერგიო მე თუ ვი რომელს აირჩევდი? თამნილში მე რომ მოვხვდი. Dang. ჩემი ახალი ვიდეოს ინტრო. ეს არის სპოილერი. არ ჩანხარ, მაგრამ კაი. დაბლა ჩაწესვე და დაბლა. ეგ ხა ჩანხარ, ხა კარგად ჩანხარ. ესეც თქვენი სპოილერი. მივიდა ჯერს უყურეთ. კი. ძდებო. აი, ვისაც ტომი და ჯერი ნანახი არ გაქვთ, თან ეს ნაწილები. რა მაგარი მუსიკაა. მე იცის მივასწრებ რაღაც აი რაღაც ჯადოქართან რო არის. მოვედით ხალხო პარკში. გამოვედით და ჩოს ტიქსონა. და ვივარჯიშოთ. ცოტა კალორიები რა, ცხიმები დავწვათ. ცხიმები ხო იმდენი ვჭამეთ ეხლა რომ 1 2 3 4 5 რა სასაცილოდ იწევი? მეგობრებო, ნახე, სტადიონზე ვართ, მაგრამ ბურთი არა გვაქვს. თან ტელეფონს ვაფლექსავებ. სხვა ამასა რო ვიყავი რა, თან გეიმინგიდაც ვიყავი დაკავებული. თამაშობდი Shadow Fight 4-ს, ულტრაზე ვთამაშობდი და რავი. ძალიან კაი ხარისხი ქონა მაგ რა ვი ტელეფონსაც. ეკრანის ხარისხით დავიწყოთ ჯერ მარტო რა. ხო კაი ფერები ნუ ქონა. ერთადერთი მინუსი იცი რა არის, ცოტა ბატარეა რა, ცოტა. რა, მალე გიждდება თუ რა? მაინც რა, ანუ 4000 ცოტა არის, მაგრამ ასეთი ტელეფონისთვის დაახლოებით რამდენი ხანში დაგიждდება 4000? ალბათ 5 საათში, მე მგონი დაახლოებით 5 საათში. და რამე ესეთი ფეხბურთზე კურიოზი დავდიოდი ხო რა. არ გაქვს რამე? არა, ეგ მომენტი გამახსენდა ხა უცებ ფეხბურთზე რა ხოლმე ხარ და მეთქი მოვყვები ბარე მეთქი. რა იყავი, რა ანუ პოზიციაზე ფეხბურთზე იყავი? დავდიოდი ხოლმე და რა პოზიციაზე? აზე არ ვიყავი თამაშის ვაფშე მაგ რა პოზიციაზე თამაშობდი? აღარ მახსოვს. მე ვიყავი მეკარე. არ მეკარე არ ვიყავი, მაგრამ თამაშობდი იმენა. რა რა გინდა თამაშა გინდა რა, უფრო ვარჯიშობდი რა, ვარჯიშობდი მე უფრო რა მაგ. მეც ჭიდაობაზე ვიყავი, კაროჩე 2014 წელია რა, ჭიდაობაზე დავდიოდი კავშირი და ერთმა ტიპმა კაროჩე მომსვა ჰიპონზე და იმის მერე აღარ მივვლია. ჰიპნოზი მოხსვა. ჰიპონზე. აა, ჰიპნოზი მოხსვა. ჰიპნოზე, იმიტომ გახსენდა ამას ტომი და ჯერს უყურებდი და დაპნი და ჰიპნოზდნენ. რამე გეგმები ხო არ გაქვს ესე, რამე იდეები ხო არ მოგევიდა? იდეები სხვათა შორის კი რომ მივიდა ერთი. რაღაც hide and seek-ს რაღაც რომ მოხდა. აა, ბიჭო, შენ ვლოგებს ხო არ აპირებ ისე ჩემსავით? ვლოგები არა მგონია. არ გევასება თუ რთულია? არა, არ არის ჩემი, რა უფრო მე ჩელენჯები მევასება. აა, მისტერ ბისტი ხარ? ბიჭო, ყველა ამ საქართველოში ამ ბოლო დროს მისტერ ბისტს ბაძავს. რატის ბარი დავიწყოთ მაგალითად? მაგ მართლა და მაგიტო მაგისნები რაღაცა. იმათაც მოსა. ხო რა ეგეთია. ბიჭო, რა ვიცი რა, როცა ფული და საშუალება გაქვს, რატომაც არა. ანუ მისტერ ბისტი ხო არ არის ბარტო ის პიროვნება, რომელიც ეგეთ რაღაცებს აკეთებს. ეგ არის და ეგ. ახე ხალხი მას. ამასობაში კიდე რაღაცა გამომრჩა? ძმებო, სხვათა შორის მალე ვაპირებ, რომ ვიდეო დავდო მთავარ არსებს, იმიტომ რომ მიკოდება რა. და მიზანი მაქვს, რავი, ალბათ ჯერჯერობით 4000 გავამწერი. ხო, უსასმენი დავრჩა გონის ავარჯიშოებზე. ვიღაცამ არ მოიპაროს. იმედია სწორად. ოვე ხო ვიღაც სამოკვეცია ძვირი, კი? და ის 300 რაღაც არ მიგვეცი. არა ვშე სიტყვას რა გინდა იაფი იყო. ხედავ ხა ვლოგებში რეები ხდება. როგორ გეკეთა შენა მართლა. ხო მქონდა და მე მითხარ დაგიკავეთ რაღაცას ხო დავდე. არა, შანსი არ არის ბრატ. აგი მან დავა ბიჭო. Yes. მოდი აქ. იგრიალე, ძმაო, რა შეგვშენი ამეთ. შენ მოვწდეთ ხო ჩემო. რა ხდება, როდესაც მე და ზაზა ვაპირებთ სახლში წასვლას. ამოაგდეს ტიქსონა იქიდან რა ქვია მეტროდან. და ვიდეოს ბოლოს, რა თქმა უნდა, ზაზას უნდა დავიხოთ. აღარ შევიცდი. და ეს ვლოგიც მორჩა. თქვენი აზრით მეგობრებო, რა არის ზაზას ყველაზე დიდი ოცნება? Minecraft-ი. Look at this. აი ამაზე ოცნებობდა და იცი რამდენი ხანი? აა ეხლა ვასწავლი ზაზას Fortnite-ს. იმენა აზრზე არ არის, ქარტყმაში არ არის რა. და ნახე რა ეს რა სიმსონის ის არის ძმა, რა ხდება? სიმსონებია, არა, სიმსონები მივასება, მაგრამ რა შუაშია სიმსონები იმას? არა. ნო, სანამ, აუ, დამიწრ. აქეთ ვარ სასწავი ხალხო. აქეთ ვარ. ეს ვლოგში ჩაისვება რო რამე ეს მომენტი. აი. რა არის რა? კაროჩე ისინი ხო გაგიხსენი რომ რა როგორ უნდა გახსნა რა, ეთი რო არის და ასე შემდეგ. ნახე ვინჩო მაქვს, ვინჩო არის ძალიან მნიშვნელოვანი ახლო რეინჯში რა. და ასე უნდა იცოდე Dota რომელშ დამღამ ბილდი და ედიტი რა, ედიტინგი. აი ზემოთ არის. ხალხო, გამოიწერეთ არხი უეჭველი, ეს არ მithქვია მგონი ბლოგში, ხო? გითქვია მგონი. არა, თქვი, კითხვით. ერთხელ ალბათ არ ვიცი, იშვიათად მეღადავები, ამის გამო ამოვიდი. ეს რა? ამ პატარა იარაღის გამო ამოვიდა ტიპო. ო ისე მეგობრებო, თქვენ აზრზე არ ხარ. გადამიიღე ბიჭო სახეზე. თქვენ აზრზე არ ხართ, ადრე როგორ მიჭერდა და Fortnite-ს. აა, ნახე, მოიცა ეს დააკვირდა. ნახე, ხედავ. ვის ხედავ ის? ამას მოკო ეგრევე ძმა. ეს ბოტები არიან უეჭველი, რა იყო ეს? ეგ ბოტი სერგო იქნებოდა კი არა, სერგიო. დაიცა. აი, ნახე ედიტია ძალიან მნიშვნელოვანი. ედიტია ძალიან მნიშვნელოვანი. მთავარია ყველაზე მთავარი ვიდეო ედიტინგი. კაი, მოკლედ, ეხა ჩახტი სწრაფად უნდა აიღო ისა რა ქვია ნივთები და ისა ეკრანზე შეხედე და მიხვდები სად არის. მე ზემოთ იქნება მე მგონი. არ ვიცი, მე ხმებს უსმინე. უცებ და ასე. მარცხენა, ეგრე. სო, ეხა წადი იტოვე კიდე რამე. აა, კი, ისა ნაფეხურები ვიღაც მოდის მე მგონი. აი, შენ მატერიალები მოაგროვე თან, ყველაფრიდან შეგიძლია მოაგროვო, ვაფშე, კარები შეგიძლია მოანგრიო. გესვრის. აი, ქეც, გაისე, შიფტი. მიდი, ეგრე, ოჩახ. შვენიერი. ეგ არის ძმა 100%-ზე ხარ, საღო, აია. კიდე მისვრის. ეგ იარაღია, ეგ რაღაც იარაღია. საიდან მისვრის როგორ გავიგე? ანუ შენ ჭირდება ხა მატერიალები რა და ეგეც აუ, ვინჩესტერი ხო არ გადააგდე თუ არა? მგონი? არა, ეგ ვინჩესტერი არა. ფარი დაიგდე დაბა ძირს. ცოტა. აი რაღაც ბატარეას ვერ გაქვს, არ ვიცი, ვერ ხედავ აქედან. მე 4-იანი, ხო, 4-იანი. ვინჩესტერი აი, არ გინდა ეგ. არ მოვიდა. აიმე. არა. აიმე. გამითავდა. მიდი. თან მატერიალები მოამპოვე, ფულს დააჭირდა, მოანგრი იქ ისა. რამე მოანგრი, გესმის, უცებ აიღებდი. აუ, სო აზრი. აი დაიკიდე შემდეგში გადა.